რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო 2013 წლის სამოქმედო გეგმას აქვეყნებს. მიმდინარე წელს ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებაზე ბიუჯეტიდან 901 მილიონი ლარი გამოიყოფა, რომელიც გასულ წელთან შედარებით 180 მილიონი ლარით მეტი ღირებულების პროექტების დაფინანსებას გულისხმობს. ინფრასტრუქტურული ღონისძიებები განხორციელდება 4 ძირითადი მიმართულებით. რეაბილიტაცია იქნება საერთაშორისო და შიდა სახელმწიფოებრივი გზების 240 კილომეტრის საერთო სიგრძის საგზაო მონაკვეთებზე. განხორციელდება 30 ხიდის და 3 გვირაბის მშენებლობა. რეაბილიტაცია ასევე 50 მუნიციპალიტეტში სრულად აღდგება. წყალმომარაგების სისტემები ამასთანავე 2013 წელს სამინისტრო დაიწყებს რეგიონული ნაგავსაყრელების მართვის პროგრამის განხორციელებას. ერთი მილიონი ლარი დაიხარჯება სხვადასხვა სახის მუნიციპალური განვითარების პროექტებზე და პროგრამებზე, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი ხელმძღვანელებს. 130 მილიონი ლარი დაიხარჯება წყალმომარაგების ღონისძიებებზე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, 82 მილიონი ლარი დევნილთა სახლების მშენებლობაზე და მათი საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებაზე იქნება დახარჯული. როგორც გითხარით, ნაცვლად ფაქტიურად 2012 წელს დახარჯული 720 მილიონი ლარისა, ჩვენ 180 მილიონი ლარით მეტის დახარჯვის შესაძლებლობა გვეძლევა 2013 წელს.